Ჩვენ ისტომარი ადღესან ონდარი სიმსივე ვისაუბრებთ ყველა ფერზე მათ შორის კი ფეხბურთზე არალალო არიალალალო არალიარიარალო არიალალალო ვილექსოთ ბიჭო ვილექსოთ ჩანა მამალი ხიოდეს იგრეგა გიხდილი საქმეს აკბიმი ფშიო ფლინკ დიონი დაიღო ცოცხლად არ მიმღერია სხვა შორის არა ძალიან კარგად გამოგდის მე მგონია რომ კრინში გაუშვდა ისე იმღერო მე მგონი ფანდორის გეწოდინებაში აი არ ვიცი და პირველად ვიმღერე არც მე არ ვიცი რა რაღაცას უნდა დააჭიროს მახარ არ მჯერა ესეთი პროფესიონალური შესრულების მე შენ არ იცი აი ეხა აკუნესებდა ო რა თან დაბალი ადამიანი ხარ მართლა რა ხუჭუჭა დაიღო ეს ფინალი ჩემი მოთხოვნა იყო დაიხარჯა თოამდე ხის მანძილზე თავისი არასპორტული სტუმრებით და ეხა დრო არის თქო რომ სპორტული სტუმარი მოიყვანოთ რომლებიც ერთად შეберავენ თქო კალა და კიდევ ერთი სტუმარი რომელიც YouTube ლიგაზე იყო და შენ არა ამასაც რო ხაზე დაუსვა პირველ რიგში მოგისალმები და მოწვევის პირიქით მადლობა გიხდით გულით შენ გუნდით იყავი ხო კრისტალ სპორტის გუნდი ვიყავით ჩვენი საგოლე გადაცემის გუნდი ასე ვთქვა და მაგ ტურნირს ჰქონდა Facebook-ზეც დავწერე უცბელად ვამობ ერთი უმთავრესი და ყველაზე მნიშვნელოვანი დატვირთვა ჩვენთვის მეორე დღე იყო მოემზადე ზან თამბაკო გადავაგდე რა წინა YouTube ლიგაზე კარში რო ვიდექი ძალიან ჩათენტილი ვიყავი მეორე ტაიმში უკვე მყდარი ვიყავი რა კარში ვიდექი მანდ ვიყავი როგორ ხოძე იცი გიჟივით ვიყავი ორი პენალტი ავიღე მართალია გამოვარდით მაგრამ ორი თერთმეტ ორი პენალტით ერთმანეთ რიანი ორი პენალტი ავიღე და არ ვიღლებოდი რა და მაქედან მოყოლებული უკვე მე სიგარეტს თამბაკოს არ გავკარები ვარ აი მაგითო აპლოდისმენტები ჩვენ ჯიგარ ორგანიზატორებს მაგარი ხახტო ძლივს რაღაც კაი გააკეთე ხო ხედავ თამბაკოს თავი დამანებებინეთ ჯიგრებს ახლა შენს დაგანებებინოს თავი არა მე დავიწყე მოწევა რომ არ დამიძახეს ხუთ პაჭკას ერთად ვეწეოდი რა ინერვიულობდი არა ჩვენ გავუკეთეთ ინვაიტი უკვე გუშინ ოფიციალურად ორ შაბათობაში დეპატიჟებით ოქტოპუსის გუნდში აჩის და მახარას და ჩვენ რა თქმა უნდა უარსო ხალებთ ამაზე მაგრამ არა ჩვენ მე შევთავაზეთ ფული ფულადი პრემიები მახარ თუ გოლს გაიტანს 5000 ლარი მეგობრებო თითო გოლზე და ამაზე უარი ვერ თქვა ხო ბიჭო აი მე რატომ მინდა იცი? ოღონდ ჩვენ კაშ თუ გაიტანეთ ბათილდება რა. გიო, მე რატომ მინდა იცი მახარას ხილვა მოედანზე რა. იმიტომ რომ ჩვენა გინახავს. ეგ ერთი და მეორე, სირბილის გამო. ხა გეტყვი რატომ? მე რომ მოვედი წეგან სანამ ეთერში ვიდოდი. პირველი რაც გავიხსენე იყო ამის სტუმრობა იქ ჩერნობილში. მე რომ რეჟისორი ვიყო ან ანიმატორი ვიყო, ჩემი საყვარელი მულტფილმის ანიმაციის დიდი გამყინვარება. მაგის სხვა ვერსიას გავაკეთებდი და CD ზარმაც აროა. ისე არ გადის. იმდენი ვიც ეგ მანც მაგ რაც ნახვები არის ჩემი რა. ოღონ მართლა გეუნები მაგაზე და იცი რომელი მომენტი მაქვს ერთი 1000 ჯერ გადახვეული კადრი რო იყო. მომეხმარე შე ჩემა იქ რო უნდა პოლდიუმები დაუშვეფო და რაც ხარაჭოთ ეგ არის ჩემი ერთ-ერთი საყვარელი ეპიზოდი და მაქვს მილიონ ჯერ ძმაო ნანახი. მან ნახვები არის ჩემი დამსახურება რო იწოდე რა. მომეხმარე შე ხვამხელა რაღაც არის დასაშლელი და ყლესავით ვერ მოასწრეს. ეს არა ისეც დავშალოთ მეთქი რა. პოლდიუმები გაქვს მაგითი მოუშვებ და დავშლიდე და ძალიან მაგარია მე ეგ ეგეთი მუცელი აქვს იმასაც რაღაცა აი გარბის ბიჭო იქ რაღაც დინოზავრები თუ ვიღაცები მოსდებენ გარბის და იქაც ეს მაგარია მუცელზე მე რომ მეუბნები ძალიან კარგი იყო ორი დღე არის ხელი გააკეთე ხარო მუცელი მე უფრო ლამაზი მაქვს სხვა რაღაცაზე არა მაგრამ მუცელი მე უფრო ლამაზი მაქვს ბიჭო ნახე შენ ერთიანობაში ხარ მახინჯი რა ხო აი ეგ შეიძლება მაგაზე ხوار გეკამათ აი კონკრეტ მუცელი ძალიან გთხო მითხრე რომ შენზე ლამაზი მუცელი მე თუ შენზე მახინჯი მოცელი მაქვს, აი ხავე ხარაკის გავიკეთებ აქვე. მე მაგალითად ძუძუებით მეზრდება, როგორც კი წონაში მივდივარ, მაგრამ ერთხელ აი შენ პირდაპირ ამას არაფერი არ ეზრდება, აი მარტო ეს იზრდება. ებურცება. და მოცელი. გაგიტყა და შეჩემა. სიმსუქნეზე თუ ყიგესდება, რა ვიზმაო საღო. აა რო ვიკლებ ხო მე რე იმ ვიკლებ. ამე ხა დაკლებული აქ. სიცხეზე მეზდება და იმაზე ჭამაზე. აა ვიღაცამ ხო დაწერა კომენტარებს, სურათი რა დავდეთ ჩვენ. მახარა ურსულად არისო, იმიტომ რომ საროჭკაშიც კი არის. შვარცნეგერის ფილმი რო ხო? მე ჯიში არ მაქვს სიმსუქნე და წარწონებისგან. ამიტომ რასაც ჭამ, ყველაფერი მიდის იავნათ ეგრევე მუცელში. მახარა კაი ბორში იყო იქ. ჩერნობილში? ბიჭო, სულ მინდოდა მეკითხა იქ რა და გაიხსნა თუ პირი. იყო, იმიტომ რომ სხვა რო არაფერი არ არის, მაგ შემთხვევაში ძალიან უხორცო იყო. ჩვენ რო ვეძახით ყილბორში და ერთ-ერთი ყოფილა. ხო, ნაღდი ყოფილა. მაგრამ უკრაინელებს რომელი გიყვარს? მე უკვე რაც დიეტაზე დავდექი. ხორცის გარეშე. ხორცის გარეშე უკვე. რეკორდი რას გიზა? ხარშული ხორცი არის. არა, არაფერს. მე ცომი ამოვიღეთ, ორი ისევ ლესავ ჩვეულებრივად, აი სასტიკა ძალიან. მაგარი თოქი. არის შედეგი? მაგარი, 6 კილო მაგ დაკლებული ერთ თვეში. აუე, 60 ოსი 4 კილოს ვიკრებ 2 ღამე თუ არ შევჭამ მართლა აი ღამე არა მაგრამ შევჭამ ბრალოდ ეხა მე 4 კილო მართლა ჩერნობილის
გამოგო. ჩვენ მაგას ვაბრალებთ აბა. არა, მე ჩამოვარდა გუშინწინ შეჩემე. იქამდე ჩამოვარდნილი მქონდა გაკეთებული. ხარ იმიტომ ჩამოგივარდა შეონა. მე რაღაც პრობლემები მაქვს რა. მე ანუ რას ამოფრო? ვისაც ჩამოცვენილი კბილები და შენობებს შეყფრო. არის ბიჭო? რამდენი დღე იყავი? 6. და ფინალ 4 დღე ვიჯექით ჭაზე, რომელზეც მილიონი არის თვითონ რეაქტორში გამოსხივება. ამ ჭაზე იყო მილიონი ნახვა. აა და ის არის კიდე ჩემი საყვარელი ეპიზოდი მაქსი უჯეთში. გოგებაშვილი სურათს რო დაინახავს ეს თვითრო გადაუს, მოსდა ის რო ახსენდება. სიმბა ტიკონია რო წაიმღერებს. გარხო, ეგარი. ეგრევე მივხვდი რომ აქეთ წაიღებდა და საღო ლაჩიკო რა დადგმები გაქვს მართლა მაგრამ ახარას როგორ მიმართულებებს აძლევ ხოლმე რა. ძანგა. ვინავე? გუშინ გიყურეთ ვიტი ჯეკით გადაცემაში დაგიწერთ რატო წამართ ხალხს აინტერესებს ახლა როგორ უნდა მждარიყავით რომ არ დაგეძახა ჩვენს არის თუ არა რაიმე პოზა რომ შენ ეგ ასოციაცია თავში არ მოგხსოვდა არა დიდი მადლობა ეს მაინტერესებს ორშაბათობაზე ამბობ ორშაბათობაზე აჩი ყავდა გუშინ და აცი რა ძირებივით იძნენ რაღაცა პრო ჩავდნენ იგი ავიღასამ დამიწერა მე ხო სტრიმავდი და იქ დამწერა კომენტარი რომ შევედი რაღაც ორშაბათობაზე ძირებივით იძნენ მართლა ეგ და ძან გამიხატა და შენ მოდერატორი მიეცი ხო მაგას შენ გინაცოლე დავაჯილდო გუშინ იმ კონდა სხვადასხვა გეიმინგი და 50 კაცი იყურებდა ხო 80 100 იყო მაქსიმუმი ვაკოზი დაილიაო მაგრამ სტაბილურობა უნდა სტაბილურობა და ალბათ მოვა მე მაყურებელიც შენ დამწყები იუთუბერი ხარ ხა და გირჩევდი რომ სტრიმები სტაბილურად გაგრძელებინა რა მაგრამ ფეგმურტი რატო არ გიყვარ გეტყვი რა შევა ძალიან ცუდი ის იყო სკალა დამცინის ხო ამ ზანდეჯიას თქვი მაგრამ მე მაინც კიდე ვიტყვი რა სულ მაინტერესებდა უნ მართლა ბავშვობაში ლუმანი ვიყავით ხომ აი გორში უბანი ეს თავი ევდოშვილის ქუჩა ვიყავით ხომ ეს ზიდანის ფანები რა აი გადამ რომ პროსტა გვიყვარდა ეს კაცი რატომღაც აი ეგრე ვარჩიეთ გმინდულად წასვლა ვარჩიეთ ჩვენ ფეხბურთიდან რომ მაგრამდე უყურებდი ხომ გორში იმართებოდა დიდი ეკრანი სტალინის კიდევდა ხომ იქ უყურებდი ხომ მთელი ქალაქი უყურებდა მახსოვს რა მაგარი მუხტი იყო ხომ ეს კერკვეღა პარშიო დაჟდა შვიდი ლუდი იყო ხომ ორი ლარიღი და სნეგი თხილი რაღაცები და სტალინის მოედანზე მაგიდები იყო გაშლი არ ვიცი გახსოვს და დიდად იყო ეს ეკრანი და იქ უყურებდი ხომ ფინალებს რა მანამდე ნახევარ ფინალებს ხო ეს საფრანგეთი იტალია იყო რა დაიწყო და ბიჭო ვიზივარს რა უყურებთ აი ეგრე და რომელი წელია მაგრამ რომელი წელია ხო არ გახსოვს ბიჭო 7 არ მაგრამ 6 6 ეცოტათი 6 როცა საფრანგეთში ამეთები ლუწებშია რა არ ვიცი მაგრამ აი 7 6 აი ეგ მახსოვს ხო და ბიჭო შემომჩნიეთ რა რაღაცა და იასნე ხალხში გრი აზრმა დაიწყო მუცილება სანამ ეს გამარებები ვიძრო აი ამის დედა შევეცი და აუ და აი ხო ჩაატყა თავი რა აქ ხოვაციები იყო გოლზე არ ყოფილა ეგეთ და კაცურად მოიქცა ამბავი აი შენ გენას მაგის ოჯახს რაღაცა საღო ზიდან და და კადრი ეს თასრო ჩაულის ხალხი გავიდა მაგაზეთი რა მახსენდება აი და დავანებეთ კიდევაც თავი ან პროტესტის ნიშნად ბიჭო აი რაღაცნაირად გამიტყდა მე საქციელის გამო კაცი რო გააგდეს კაცი გავიდა უსამართლობა YouTube-იდან ეგრე წადი რო ვითამაშე უსამართლობა ვიცი თავი ტენე ბასტოს და გადი რა საწო იყო დაგდებული ბასტოს გვერდზე ჩავივლი რო თავი ისეთი მაგ ბიჭო რაც გაიხსენა ახლა ეს მაგაზე გახსოვს ის ქუდი შენ ის ანონსი რო გადიოდა მამლებო გაიწიე კი, მახსოვს კი. საქართველოს საფრანგეთი. მაგის მერე იყო საქართველოს საფრანგეთი. და ეგეთი ანონსი გადიოდა ესე. ზიდანი აღარ ჩამოსულა თორე, ანრი იყო. ხო, ეს ყველა იყო მაგის გარდა. ხო, პრინციპში ყველა. ესე კადრია რა, ანონსი ხვარია, თქვა 20 ოქტომბერი 20 საათი რაღაც უაცხადები და აი ჰანზიმერი ჩათვალი ადევზე და გლადიატორის ტრეილერი და ბოლოს კადრია ზიდანი ჩადის ეს კიბებზე, შარბის ეს თას ჩაულის და მამლებო გაიწიეთ. ჯვაროსნები მოდიან. რაღაცა 11 სექტემბერი თუ 20 სექტემბერი აღარ ჩვენ ვეთამაშებთ ჩვენ ვეთამაშებთ ჩვენ ნოლი მოგვიგე ვიყავ მაგ თამაშში გადაგვიარე სხვათა შორის სამი ოლმა გაატანინა ასათიანს მაშინ და მოიცა მამლებს იმათ ეძახ ხო მამლები ფრანგები არიან ხო ეგ კადრი რატო დადეს ზიდანი ჩადის ნუ ანონსი იყო რა ანონსი უფრო დრამატული სავსე სტადიონი იყო ხორუმით გაიხსნა და რაღაცა და ეგ გარემონტებული დინამო იყო უკვე პირველად რო მე ხა იმის მე აღარ ვერკვე აღარ ვერკვე ფეგუჩა ბიჭო აი მუხტი ხო სხვა იყო ხოლმე რა არა რატო რასამო ფეგმურტელები ის თუ მე ეგრე მახსოვს აი ხაც ხო უყურებ აი შეიძლება არ ვიცი რაღაცები შეიძლება შეიძლება მე მაქ ეგრე არა აი ეს კადრები რომ ახსენდება გეუბნები ვაფშე სხვა მუხტი იყო თქო რა აი არ ვიცი შეიძლება მეტი არაფერი არ იყო ასაკი ასაკი იყავა ეგ ძველი რო გენატრება ეგ თემა რომ მაშინ რომ მუხტი იყო არა არა ბიჭო არ მინახავს ეგეთი ეხა რამე აღარ უყურებ არაფერს სად ნახავ საათ გოლში ვინ გასულა შეიძლება აი ნეაპოლში ცუდი იყო რო იყავი მუხტის კონტექსტში არა საქართველოს გეუბნები რა არა 2006 გოლში მეთქი
ქალაქს იკავებდნენ ტიპები რა. სოფლიო ჩემპიონატზე მივდი. სოფლიო ავიღოთ. აი ხო, მე ბერჯერ მითქვამს 2006 წლის სოფლიო ჩემპიონატი საქართველოსში იყო ყველაზე მაგრად გაკეთებული ფანკლუბები რო იყო. ხო, პირველად გაიჩნდა ფანკლუბები რა, იტალიის ფანკლუბი მაგ პონჩი, მასშტაბურობის პონჩი, სოფლიო იყო პიზდეცი, რუსთავი ორზე გადიოდა და პირველად ორახსე იყო და დიმას მიყავდა, დიდი გადაცემა ჰქონდათ ხოლმე, ძალიან ბევრი სნობილი სტუმარი რაღაცა და ეხა ეგეთი მიახლოებული მასშტაბისაც არაფერი. ხალხი უფრო ბალიში იყო. მაგაში გეთანხმები, ეხა რაც კალამო. უფრო რაღაცა ის გახს მაში გადიოდა ჯეობარი, კაროჩა. ჯეობარში იყო იტალიის ფანკლუბი. თავიდან რომ გაიხსნა. ხო, მახსოვს. ყველას ხო ამბობდა რომ მოდი ჩვენ გავაკეთოთ იტალიის ფანკლუბი და რა გაარტყეს წარმოიდგინა რომ ვინც მოიგო და კადრები მახსოვს. მოიგო, ეგ მოგება. ალაძე რო ესრებოდა იქ ფინალზე. მანდიყო, ფინალს მანდიყო. იტალიის მოგება სტოლიშე რომ მოგება იყო. აა, ახლა სიმაში უწერიათ მეოთხე ვარშლოვე მიუწერიათ. ალაძე მკიდია იმათა რა უწერიათ. აი შენ თვლი რომ ეგ მოგება. არასწორად მოიქცა, მორჩა. სპატაშორის სანიოლი. მე რა ვთქვი? მე გონე რომ დაჟე იქ დედა მის გათვლილი იყო ეგ რო რაღაც მე რას თქვი მაგას ფიქრობ ეს კაცი გონელი იყო ეხა რა ზიდანი და აიღო შემუტეთ შენ გამძელსა ალჟირი აგარა გორელი იყო რა ის ეგ დედა გორელი იყო გინებაზე რა გორის სტადიონზე რეები ჭდება ალბათ ორჯერვან ამყოფი და ჩემი დედა მე მოვისმენ მან მშობელთა კრება ხო თავიდან ვერ მისდი რა იყო საჭაგინებდრე სუდია მშობელთა კრება ჯერ სიტყვილი გაფრთხილება იყო გაიგე სუდია მშობელთა კრება ინტონაცია ისრობდა მე რე ყვითელზე სუდია მშობელთა კრებაზე გიბარებ ხვალო და მე რე წითელი გააძრო და ასაკობრივი ნაკრების თამაში ყო და პენალტი დანიშნა ჩვენ კარში და სუდია დედა შენს мама შენს ყველა კაბიანსო ვიბარებ მშობელთა კრებაზე მე რე იხტი რა იყო რა ენითი გინებოდა ტიპი და ფაიში მაქვს საწოლის გამშლელი მოსმენი ხო არა მან კრეატივი მოგეთხოვება რო აგინო ეგ ხო თან ისმის ეხა დიდ სტადიონებზე ხო არის ისმის არა აქ ცოტა ხალხი რო დადის ის ძალიან ახლო კუთხურთან უნდა იდგე ახლა რო აი დედის პრში აგინო რა ფეხბურთელს და იმოქმედოს ან ყველა მეტთან ეწყო აქ ეხა ნახეს ის ჩუმე და ახლა ვიღაცა დინამო სტადიონზე რო დავდიოდი ხოლმე პატარაობაში ცარიელ დინამო ექო წარმოიდგინე რა მხელა ძალიან ცოტა ხალხი როა და ამ ხელა სტადიონი დინამოს ფანკლუბიდან კაროჩე აი მე შემცხვა ბაკავოის აი ვინც ახლოს იდგა ფანკლუბთან ბაკავოი შე ო და ისმის აი ეო აი 9 ჯერ ბრუნდება 9000 კიდე მე შენი დედა აგინებენ ბიჭო გვათამაშე რა სუტია შენი დედა მო რა დაგინებენ ბიჭო აი ეს ბაკავოი აი ეს რაღაც აკეთებ დაცხა ტიპს ხარ რა როგორია შეიძლება რომ გესმის მაგიტო ხო არ არის სუდა 60000 კაცი ჩვენ ვერ შეიძლება ისე რომ გააგონო ვინმე სენი ხმა ესპანეთი საქართველო რო იყო საქართველო ესპანეთი აკ აი ვიზას რა უნდა ეგინა ეგ სინქრონში რო შეეგინო ვინმე ეგ ვერავინ ვერ გაიგებს მაგრამ ბიჭო ეგ რო აქვს გათავისებული ისმის ხმა და მაინც აგინებენ ეგ რა ალეო კულტურობა რავი არ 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 მოსულა არაფერში არ ჯდება მართლა თან ბიჭო ხო არის აი რაღაც შეხ რა მაქსიმუმ რე გამწარდი კაი რაღაცაზე და შეყა და სუდიამაც ჩაყლაპოს შენი დედის იქიდან რომ აი ბიჭო ძამ ძაფრი არის რა მოკლედ მე ეგ მინდოდა მე თქვა რომ მაშინ აი გულშემატკივრობა თან ლუდი ბავშვებიც დაშერებოდა არ ყიდულობდნენ ხომ და სხვებს აიდენდი და მაგრამ 13 წელს დავე მაგრამ 13 წელს იქნებოდი მაგრამ ევასეულა არახს უბანში უბერავდით მაგრამ ლუდი არ შეიძლება მოკლედ უნდა გამოხვიდე YouTube ლიგაზე ძალიან მაინტერესებს კიდევ მეორე მარტო ჩვენ გავძლიერდით მარტო იმ სირბილის გამო მე მალე ვიღლები ეგ მინუს ვექტორ დანარჩენი დაო ძალიან მაგარია საეჭო წინ იქნება ოქტოპუსი საეჭო რო ერქვას ეხა იზე ესე თამაშობ ხოლმე მე კი აი ამათ მოურჯი დამიძახეს და ითამაშა ო წეკი და წამოვე ძალიან ძიმეის იყო შემთხვევა მაგრამ გასართობად კარში იდგა თუ არა რა კარში წინ გარბოდა გოლი შეა გოლი რო შეაგდო ისე ამოვიდა იქიდან რომ ანუ აი რომელი 80000 კაცი ტაშს რო უკრავს ლეგენდა რო ამთავრებს კარიერას ხმელი ფოთოლი შევაგდე რა ეს დავარტყი რა მათ ეგონათ გადაუშვით შეტრიალდა ბუთი ტრაექტორია შეიძლება მართლა ხმელი ფოთოლი იყო იმიტომ რომ ამა რო ხმელი ფოთოლი იცის რა არის იყო ხმელი ფოთოლი გაიტანა მაშინ არ მეგონა ხმელი ფოთოლი თუ გეცოდინებ სიმართლე გითხრა YouTube ლიგის ერთ თამაშს მახარას ავა ვანინებთ ერთ მატჩს მაგრამ არა მე მგონი მოედანზე უფრო უნდა ნახოს ხალხს არა იქაც და ხო არის რომ თამაში ხო არის აი აგინებს ვიღაცას მაგრამ ამოواردებიან და ცემენ და ვიცი ну самозазени мотамаше вигацазе итквис да амосула да рато армосула ану кто ари мотамаше ар унда тко бичо мртлове ки шензе итус комментатори ауцили комментатос ро итква ро и матераци кя расагебия нодари гакцен спасухс магазе ану комментатор შეუძლია თუ არა აი комментатори საკнет გულწფელობა რა არის რაღაცები რაც ვერ იტყვი უნდა თქვა და რამე არხი გააკეთეთ ცალკე გულწრფელი კომენტატორები და მიკერძოებულები იყავით თავიდან ერთი იყოს მეორე გუნდის ყველას ერთი ხდა ადგეზე წავიდეს ო შე ნახვები ახალ ჟანრს შემოიტან კი ბატონო ახალ ჟანრს და ახალუხი თვითონ კომენტატორებს შორის რა ის რა მისფანი ის იმის მანდა არ მოგიდგენია მიმიქარავს ის რა ქვია კრუდელის და იქ რაიუნოზე გამოიღეუ მაგრა გაასწორებ პამბარამბარამბამ აჩ მე მასწავლის ძილობას ამ გადაცემაში რომ როდის ამიღია მე როგორ არ ეთხლა მოიღე
თამაში კალას და სიმსივეს. რიგრიგობით ჩამოთვალეთ ქართველი სპორტული კომენტატორები. პირველი ვისაც გამოელევა არაბი კომენტატორის პატარა პაროდია უნდა გააკეთოს. ოო, მე რატო არ ვთამაშო? მე რა არ ვიცი, სულ რამდენი 10 კომენტატორი ყავს მეტი ხوارო. ხო, რა მახარ რატო არ ვთამაშოს? მოიც ამ გადაცემაში უკვე ზიდანზე მოყვა, მესამე ნომრად განთესილი მოყვა, ლორია და ჩემი ძმა, ეს ორი შევავსოთ რა. გინდა თამაში შენც თუ არა? არ მინდა. არ მითხეს ეხლა. კაი, ჩვენ გარდა ალბათ ხო, საკუთარ თავს დაიწყოთ. დაიწყე კი ბატონო. აა და აუ მეორე ხოდა პლიუსკიდა. ეროსი კოტე მახარაძე. თემურ ჯაფარიძე. მე ვარ ჯუღელი. ჯამლეთ ხუხაშვილი. ძველებიდან ვინ დაგვჭა? მეცეკლები და ხომ რა ვიცი გიორგი. კაი ტატო. დიმა ობოლაძე. ტიპი რაზე გადავიდა? ტატოზე გადავიდა. ვარდაი ძრალო. ატო. სანდრო ცნობილაძე. ბიძინა ბარათაშვილი. ლევან სალუქვაძე. ვიცოდი ეგრევე იკარი. დავით მინაშვილი. აიქა აგინოთ აი. აგინეთ. აუ ორი ისე. გია თვალაბეიშვილი. ორი მაქვს მაგარი შემონახული ისეთი რომ ადრე მიყავდა. და არა, იმას შემოვინახავ. ოკეი, ოკეი. თვალობეიშვილი თქვი? ხოჯავა. პავლიაშვილი. ვატო. ვინ ვატო? ხიფიანი. ვაკო ხია მაგ. ვატო ხმელი ქურდია. ვაკო, აი. ვაკო, ვატო. ვაკო გენაცვალი სენიორი. ირაკი ფოფხაძე. მე მომშენდაგეთ. ხო, მაგრამ მე ვინახავდი მეთქი მექანიკურად არმაზ მეტრეველი. მოიცა ეს ფეხბურთელი იყო თუ ვინ იყო? ო, ჟურნალისტი იყო პირველ არხზე მუშაობდა და საქართველოს ლიტვა აქვს აბა. ლაშა დვალიშვილი. მარტო უკვე მე მომწონდა. როგორ არა და ეგ ქონდა შემონახული, მაგრამ ერთად მიყავდა სხვათა შორის ეგ თამაში. ნინუა. ბაჩო? ხო. ოთო ახსაბაძე. აა, ოთო. კომა. კომას ეძახი. კი, კომა. გიორგი გაგნიძე. დალაქა. დალაქ. რა, მე მე უნდა მეთქვა და. კომაო, ხო თქვი, რა გითვალე მე. გიორგი გაგნიძია კომა თქო, ეგ გითხარ. აა, უი, ბოდიში, ხო, ბოდიში. დალაქა თქვი, ხო? მოვესალმები. ვაიმე. ნუ და ხმა ისა, ბიჭო. ოქროს კაცი. ნუ იხსენებს, ხვაზე გადადით, ვერ იხსენებს. არა, არა, უნდა გავიხსენო. 10 წამი დაგჭა. პატა გურას პაული კაცო. აა, ოკეი. მე ავიღებ ბიჭი ივანიშვილს. მეულუდ მელაძე. ფორმულა მიყავდა. ო. ვაფშე თვალან გადავიდა. სხვა მოედანზე ისროლაც, მაო. ლობილაძე. ნიაზ მამრიკიშვილი. ზალმიგინეიშვილი. კი ბატონო. ჯუმბურა. რაგბი მიყავდა ნიაზასთან ერთად, სვეჩი გეუნები არ გავდა თო ჯუმბურიცე. ან ლუკა ჭოჭუა. აა, ბიჭო არიანტო. კიდე? კიდე არიან, კი კაც. არა, უნდა იყოს, მოიცა. შენ თუ გაიჭედე მე მეორე მაქვს კიდე. რამდენი დაგვჭა? რამდენია? შავი არის და ვერ ახერხებ. აუ წავა კეთო. აი შენ ვინები იცოდი აბა? ბაქანიძე. აუ ვენცაძე. ვაიმე გიგა ვენცაძე. აუ რა. რაჩკოვსკი. დაკვირვებული ვარ რა. აი დაკვირვებული ვარ შეჯიბრის დროს. შანსი არ არის შეიძლება რა უნდა ესეთი. შენი მეგობრები შეიძლება დაგავიწყდეს. დეური ხო აი ფოფხა მაგალითად შენ თქვი. ხა აი ამომი. იმან ტატო გაიხსენა, სატატო სატკომენტატორი. არა არმაზ მეტრებელს ვინახავდი ძველებს რა. ხენა. არაბი კომენტატორის პაროდია უნდა გააკეთო. აი არაბი. ალ რონალდო ალ რა მოიცა ალახ ალახ ალ ბრენდარ აი მოიცა ალ ნუ ვაერა მოიცა ალ რაბი ალ რონალდო გოლ ალ ხალ ალ რა ხო დაი გადავალე ხლა რა გია იმაში რო არის პირველ მერცხალში თუმენ მეშემ დერემ ბერერემ ნუ ეგ არის რა ვიცი შევძელი მე მაგრამ შენ ხო აქვს ვერსია არაბი კომენტატორი აუ მიდი რა შენებული იყოს ყველა ვარიანტში მაგარი გამოგივა არაბული ენა ხათირა ხათირა უნდა გამოიღო ხო ეგ ხათირა ალა ხათირა მესი ალა ხათირა ალა ხათირა მესი ალა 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 გო პაპაროდის ნიჭი ვიცაც აქვს რაგე ხო ვა ბიჭო ხათირა მე გავიგე ერთ ბარში შევხვდი და ერთ არაბი ტიპი იყო და ეს ხათირა რას ნიშნავს ხო ხათირა it's mean dangerous ან საფათო შეტევას ნიშნავს ხათირა მესი სადღაც იმათი ანკარა მესი ანკარა როგორია ანკარა რა თქო ანკარა არ ვიციო ანკარა რაღაც სხვა ენაზეა ეტყობა ბიჭო ანკარა იმათან მიყავთ არგენტინელები არა ანკარა მესი ანკარა მესი შეიძლება ხო არგენტინელები მეთქი მან არა ჩვენ იმიტომ რომ აქ მე მახსოვს ანკარა წყალი კი წყალი ფარიკაობას ვიღებდი სიუჟეტს და იქ გაიჩნდა არგენტინელი და რაღაცებს ვერე ფუტბოლზე გადავედი რა ვეხუმრებოდი რაღაცებს სიუჟეტს ვაკეთებდი დიმასთან გადაცემაში და იქ და ანკარა მესი ან იმან თქვა რა მაგრამ ანკარა ქათია რა ანკარა ეგეც შეიძლება მაგრამ შეიძლება ბურთით არის ნიშნა ხო აი რაღაცა თანამედროვე ფეხბურთის ერთ-ერთი ყველაზე ათლეტური და ჩაფსკუნელ ფეხბურთელს ადებაიო აკინფენოას კარიერის განმავლობაში ჯამში რამდენ კლუბში აქვს ნათამაშები. დაასახელე რაოდენობა, შორს ვინც იქნება 15 აზრდა უნდა გააკეთოს. აი რა, აზრდა არ გვინდა რა. არც ბუქნი არ გვინდა რა. აი რა ბუქნი შეჩემა რა ბუქნი. მე პროსტა კმილი ამაღებული მაქვს წნევისაწევა არ შეიძლება ჩემს. და შევა ნაკერები გამეხსნას. მართლა ვიცი. აი, ციტები თვა ჩვენოთ რა. იყო საერთოდ იყო. სამი, ორი, ერთი. გავიდა. ამან 15 გააკეთა. 15 გავაკეთე, კაცმა დაინახა. სწორი პასუხია. 15.
ესე იგი, აა, მახარემ გაიმართ, ვა. ანუ ჩვენ ორი აჯიმანიებს არ ვაკეთებ. მე ვაკეთებ. აჯიმანიები რა. რატოში თვა შეკეთე. მე რა შევაც ალეზემ კიდია. დროზე მიდი. დანდობა რა აქვს მას. აბა ბიჭო ბუქნიკენი წელის ხმარო კიოდე კაცად კუცი ქალაქის თავს გამაგონე ის თავი რო ყვიროდე კაცად კუცი ქალაქის თავს გამაგონეო დასიგანო დასები და ოპა ოპა ოპ 3 15 4 აი მაგას შემოვიტანდი ისე რომ აი წაგებულმა სიმღერა აწყოს არა აქ ამას სიმღერის ნიჭი ეგ არის. აიაც. არაფერი არ ეწერა აქ. აუ დაგვანები აჩი თავი რა. მოკლედ ასოციაციებანა შემდეგი თამაში. შენ ძახი სიტყვას მაგალითად ბოთლი. სამი წამის მერე მე დაკავა გონებრივად კავშირს ვამყარებ და ვიძახით ასოციაციურ სიტყვას მაგალითად წყალი. სამი წამის მერე არა, როცა მზად ვიქნები. როცა მზად ვიქნები, თო. ამ თამაშის ანგარიშები არის 102. საშველი არის საშინელი სასმელი, რომელიც შედგება ამფიოზური ლიმფური ჯირკვლებისგან და სარსადენი სისტემის გამონაფრქებისგან. შეიძლება ცუდად ისმოდეს, მაგრამ არც ისეთი ცუდი არ არის, ხანდახან გემრელიც არის ხოლმე. აი ცუდად ხდები, იმიტომ რომ ისეთი დაცურავს ხოლმე შეგეთ. გილოცავ წარმატებას კარგი. წინასწარ მინდა მოგილოცოთ. ატამი. აი ატამი, ხო? ატამი. არა, ატამი მეთქი, არას ვაკეთებ. ეს მინიშნება არის? კაი, კაი, მიდი, ხა დაითვალე თუ ისე. 3 2 1 ხილი. კოტლეტი. დავაი. 3 2 1 გიურე. არა და მე ვიფიქრე რომ მეთქი პიურის ოჯახში მე მეგონა რომ מחარასკენ წავიდო და კალატოზა რა იმერ გურის კატლეტი პიურე შემასღი პროში აუ რა პიურე ისეთი მაგარი კატლეტია რომ ამის მეტანიები გაუკეთე რო ჩა მოდი აქ მე შედი მე მაგრამ ვაიმე მოდი აქ ა წააგებ შე ვიცი ჯეირანი აი გადავით ყავა თქვენ მედავლე რა ცაო არ არის ყავა თქვენ მედავლე ეგ არის ის ჯირკვალი და მთელი ამბავი მე გამო აი და თუ გადის ხომ გამოიფიკავს და ბოლომდე გამოიფიკე რა არის აუა იჭანა კოკაკოლა თუ არა ეგერ გამა რაღაცა მწარე იყო შარცადენი მილიარდი ჩაწობილი ცოტა და აგის გემოზე მიყავს აქ არ უნდა წააგოთ არა ვინც მოყვალთ აქ არ წააგოთ შანსი არ არის არ შეიძლება ერთი ხო ბიჭი არა და წავაგეთ ერთი ჭყლეტა იყო შენი გორი და ხი ბეტერე ბიჭი მე გოგონას ჩაწობილი დალია მოიცა ერთამი. YouTube-ზე გადმოსული სატელევიზიო სახეების tier ლისტი რო გავაკეთოთ. ვინ არის top 5-იო? ნახევარზე მეტი კომედი შოუ წაიღებს, ყველა სერიალი და ის დაიწყო. დამ ძალიან ბევრი აქვთ. YouTube-ზე მივარდება ხოლმე ესე იგი. მაგათ სერიალები ძალიან ბევრი. ვინ უყურებს მართლა? იმენა რო YouTube-ზე არიან? Facebook-ზე არიან, მე მგონია YouTube-ზე პროსტადებენ რა, იმიტომ რომ Facebook-ზე ნახე ნახე. სატელევიზიო ტიპები ვინ არიან კიდე, ვინც YouTube-ზე გადმოვიდა? იმენა რო YouTube-ზე არიან, აი YouTube-ზე ზი. ხო, ის კი არა რო გადაცემა. განელია ისინი. განელია რა სატელევიზიო? სატელევიზიო ტიპი არის ხა ეგ. ა ვინც ტელევიზია და ვინც მეთქი სატელევიზიო ტიპი. ა ის არ შეიძლება, ვინც იქ დარჩა? იქაც როა და იქაც? ტოპი, ტოპ 5-ია. ო, ჯერისი არ არის. არავინ არ გადმოსულა ტოპი. ტელევიზიიდან. ტელევიზიიდან ვინ გადმოვიდა? აი, იქ ძალიან ცნობილი ტიპი იყო და პარალელურად რო აკეთოს, ხო? ვერ ვიცი. კარგი კონტენტი, იმიტომ ძალიან რთული არის ტელევიზიონში მა რო YouTube-ზე აკეთოს კონტენტი. შენ ტელევიზიიდან გადმოსული ხარ, იმიტომ რომ ნუ ერთად დაიწყე, მაგრამ მაინც ყოჩახ რო ის განაგდე ტელევიზიის ის რა, ცუდი კი არ არის იმას თავი სტრუქტურა აქვს, მაგრამ აკეთე ხარ ეს განაგდე და სხვანაირად დაიწყე. ო, მაგრამ თან ეხა კალა რაზეც იყო ტელევიზიაში, კიდე იგივე მეც ხო ეხა თქვენ მაინც სპორტის კუთხეა და თქვენ მუღამს ვისწორებ კიდე სპორტია და სიყვარული. კომენტატორებია ცნობილი ხალხი ვართ უფრო რა. ეგ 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 თემაა რა. ხმით ცნობილი ხალხი უფრო გავხდით. YouTube-ზეც ეგრეა რო გადმოვიდი თავი სტრუქტურებს. ვაუ, ტოპი გამიჭირდება, ტოპ 5. ტოპი კარა, ისეც ვერა ვფიქრობ ეხა რომ. რაჩი, ვარიანტები მაინც გითხარი, რო ჩამოწერე. ა მაგათ კეთილები იყო გადმოსული. ეგრე პრინციპში ბევრი არის. ეგრე ბევრი, მაშინ კომედი შოუს ახეობი დავალაგოთ. ხო, ყველა მაგას გეუბნები, კომედი შოუ მახსენდება სხვა არავის, ინცოც ეგა არა. ხო და ყველა კომედი შოუდან არის, ხო ხდები ანუ. ანუ მე სხვა ბექგრაუნდები სხვა, ფაქო, ილიგა. ჯერ YouTube-ზე, აი YouTube-ური სიტყვა არც ერთს არ უთქვამს, ჯერ რა. სხვას ეს ძალიან ცუდი ხალხი მეგონა, ფაქო და მჟავია. და პირიქით. აი ხეს დღე, ხო, ხშირად მიწევს კომუნიკაცია.
ვიცი. ჯერ ფაქუ რაღაცნაირად შემიყვარდა. ძალიან ჯიგრებია. აი, რაღაცნაირად კარგი ადამიანია დედას გეფცები და ჟავიაც შემიყვარდა, იმიტომ რომ ციკლის გადარჩა რა. ბიჭო, მოტოციკლეტით ისეთი დაიმტრა, ჟავია. ფაქუ ძალიან კაი ადამიანია, მაგრამ ცუდი ექიმი გამოდგა თორმე ეგრე აბრალებს. რა, ჟავია ცუდი მაფიოზი. რა და სულ რამდენჯერად მიგებს ვიცით, სულ მახსენდებოდა. რა წაიკითხე მაფიის? რავა. ინახავს ჩამეწვეთა სისხლი თუ ისო სწორი ითამაშა თქვენ ყები ხართო? არასწორია. და მე ჟავიას კადრი მახსენდება. სუ ეს აი კომედი შევდა ეს. ნიღაბი რო უკეთია მაფიის სამეს. მაფიაზე რო არ უკეთია, პროსტა ჯოხი რო უჭირა. მაშინ კარგი შეკა იყო ეხა ცოტა, მაგრამ მაინც მეცინება რა და ძალიან კარგი ხალხი არიან. კარგი ხალხი და კაი რაღაც ზაკეთებენ ის. მალე გამოვარდნენ ჯგუფიდან გავა. ადამიანები და კაი. მე როდის მაგრამ ბევრი ყოფილა რომ კარგი მგონებოდა და პროფილი გამოდგა. მეოთხე ფინალი. აა მეოთხე ფინალია. მაგრამ გამიჭირა. არა ეს EFS 24-ს ვერ ვთამაშობ. იმენა ვერ ვთამაშობ. აუ მე გამისწორდა მე ჯგუფიდან გავედი ესე მანდაც უნდა ჩავიხედო არა დავიცედო ვერა ჯაფარა მომიგო იმ დღეს 4 ხელი ვითამაშე 3 წავაგე და ერთი ფრე ვითამაშე თუ რაღაც ანუ მაგ ვაფშე ვერ ვითამაშე FIFA-ზე აუ რა უცებ ერთ ისტორიას მოყვები ხა მიდი სიამოვნებით რა სპაიკი რო იყოს თუმრად სპაიკმა დაწერა განცხადება რომ iPad-ს ვყიდიო ბოლო მეორეს მეთერთ 12 და 9 ეკრანი თუ რაღაცა და ძალიან მინდოდა მანამდე და ფული არ მქონდა რომ მეყიდა და მქონდა ორი ლეპტოპი რა Mac-ი და HP Omen-ი რომელიც იმაზე ბევრად მეტი არის მაგრამ ერთად რომ ყოლა ხა იმაზე უნდა დამემატებინა და ერთად შევთავაზებთ. ყურეკავ სპაიკს რომ მეთქი სპაიკ მეთქი. მაინც ვერ გამოვიყენეო მეო და არც შენ არ გინდაო და მეთქი მინდა რა რომ გავისწორო, რომ მინდა რომ ხატო და. MacBook-ი მაგ მეთქი მოგცემ ძალიან კაი 2016 წლიანი და HP Omen-ი რომელიც გეიმინგზე ვიყენებ და სამონტაჟ. ვა, დავაიო, ბაზარი არ არის. ეს პატარა ტყავის ჩანთა მაგ მე კვადროციკლით დავდივარ რა და. Mac-ი მადლობა მის სულს ეს თხელი გააკეთა და ჩაეტია და ეს Omen-ი არის აი დიდი რა. ჩავიდი და არ იყურებაზე მეიკები რა უწე ეს კუთხე და მეთქი დავაი წინ გავიკეთე ჩანთა და აქ მიდის. გავიკეთე. ედა როკე იქნა მივიდე რა ვაგზალზე და დავინახე წინ და რომ სპაიკი ხელს იქნებს რა აქ შემოუხვიო რა და ავტობუსი გამოვიდა აჩერა და ეს ჩავადგი მოუხვიე და ის სპაიკი თონა გავაჩერდა და სტრაფად მომივიდა. ეს ზუკ ჩამოიწია. გაფრინდა ეს ლეპტოპი. ფეხი ესე ხო ამოვდე და გადავიწე სათანადოს გავყევი და გასრიალდა რა. აი ეგრევე გადმოხდი შუაგლაში გავაჩერე, ეს ჩანთა დავაგდე და აი მივედიღო ნელა მივდა და ვიღაც მოპედები გაჩერდნენ, ძმა ხო არ დაგეხმარ, მეთქი არა, წადით. დამტიეს და არაფერი არ აჭის ბიჭო და გავშალე და დაშლის დროს? აი რაც პირიქით გაშალე? არა ბიჭო, უკან ალუმინის корпуსი რო კონდა, ეს ალუმინი ამოიწე და მოედო, სადაც თავი არის ასახტი. აქე ნახო, ვერ დავინახე ხამე და მთლიანად გადავგლიჭე. სპაიკის წინ მიდექი მე, კვადრო გაჩერებული, გატეხილი ლეპტოპი და რახენიო შეჩიმავ. ეხი, აი, ვეღარ გიცული რა. ბიჭო, მაგრა კვადროციკლით რატო და რა მაგრა გამიტყდა და ისა თბილისში მართლა აი სულ მიგვირს ხშირად მეუბნებიან ხოლმე ბიჭო მეგობრებს რომ ბიჭო იცი რა საცობში საკაიფოდ რა მე მაგრამ ეშინია აი ამ ქალაქში მით უმეტეს მეში არა მოპედებისა მე კვადრო გინდა კვადროთი რა კვადრო დაბლორო იყინა ეგა ვიცი ვიცი ხო მაგრამ რო დაგიჭახე რა გაგაფრაზე ერთმა დააგიფაროს უბრალოდ ვიღაცამ სარკერო გამარტყა სულ მაგაზე ვფიქრობ გიჟები ვიდა თუ გაგარტყა არაფერი მაგრამ სარკე თუ გაგარტყა ესე გეჯახება რა იმიტომ რომ სარკე აქ ზუსტად იმის ისტორია აა ხო ნუ დააშენე ხან თუ არა ხარ აი ძალიან ოხვა ეგეც რაღაც რომ მოგივი ერთი ის როგორ მეწინა იცით აი მისული იყავი ბიჭო რაღაც ყველაფერი კარგად დაალაგდა მისიაში მისია ბოლო მისიაში რომ ბოლო ტიპი რო კლავს 5 მეტრი დარჩა შეჩება აი მე რა იმას ვაჯოთ მე ცოტა აქეთ გამოსული იყავ გამოხდებოდა ის კიდე გეშინცა ნიშანიაო ბიჭო ეს გაგიჟებული გიყავ ლეპტოპი მე ეს ძა და ახალ ნიშანიაო ეგო რა არ უნდა გაგეცვალაო ბიჭო მეთქი ჩემი თუ ჩემი ნიშანია მე არ უნდა გამეცვალაო ადი მეთქი ადი ჩემი ჯეტია გეოსება მე მეოსებოდა ზა ჯეტია ჩემ საყოველ თამაშებში ეს ქართული სერვერი იხსნება ამ ჯეტიას თურმე ქონია მე არ ვიცი ეს ხო თამაშობ ჯეტიას დადიხარ მაგრამ ონლაინში ცხოვრობ რა, იწყებ ცხოვრებას. შენ ტიპი ხარ, პროფესიას ირჩევ, აგერთად პოლიციელი. ძალიან მაგარი გრაფიკა აქვს ხა ბოლოს, ანუ შეგიძლია მიუთითო რომ კვილი არ კონდეს მაგალითად. აა, კაგადაა ხო და იუზერზე ვილაპარაკეთეთ, რომ პოპი მეჯდება, კვილი არ მექნება. ეგეთი იუზერი მეყოლება. მართლა? ხო. და ანუ გავარტყი ეს. არა, ყაჭამე, უბრალოდ რაც იქნებოდა, ის ვთქვი. ბოდიში მაყურებეთ ამ უცნაურობისთვის. ხო და დაედება. არა, არა, ყაჭამეზე არ ვადებ თქვენ. არა, მაგაზე არა. იმიტომ ის არის შეერ ბიჭია. ხო და ცხოვრობ რა, ეხა იხსნება ქართული სერვერი, სადაც ქართველები იქნებიან. ძერ არ მინდა რეკლამაში ჩავთავთ არ ვიცი როგორ ისქნა მაგრამ მალე დაანონსდება ძალიან მინდა თქვენს ყველა მითამაშოთ მეგობრებო საქართველოს შემოგვიეთ ანუ ყოველთვის მაინტერესებს ხოლმე ძალიან კაი არის როცა ტიპი ცხოვრებაში ის არის მაგას შეიძლება პორნო საიტებზე გავატარო ეგ დრო აი მაგის თამაშს
რატო ბიჭო? ასე ნაყოფიერი იქნება, რაღაც მას გავიგებ ახალს. შენ თუ ეგრე დაბერდი რომ ფიქრებს ვიდეო გჭირდება და გონებაში ვეღარ აღიქვა, ვიღაცებს ვეღარ აშიშვა. უკვე მინუსია. ისე რატო ვერ ვაკეთებთ ქართულ თამაშს? ძალიან ძვირი ჩნდება და ძალიან ძვირი ჩნდება. ქართულ პორნოს რატო ვერ ვაკეთებთ? ძალიან ძვირი ჩნდება კი. აა ქართული თამაშები არის რაღაც, მაგრამ მასშტაბზე ვერ დავა. აი გრაფიკას გეუბნები, მაგარი საკაიფო. ბიჭო, თუ ვინმე ქართველი ტიპი არის, დასაქმებული არის უცხოურ კომპანიებში და იმ თამაშებზე მუშაობს, თქვა სიტყვაზე რა. არა გაქვს საშუალება რომ ეს თამაში გაიდო. მან მაშინ თან გააკეთა უცხოური ბაზრის, მაგრამ ხაყურა ვიჩერი ხო პოლონური თამაშია, მაგრამ არის გლობალი რა. მაშინ ქართული თამაში თან გააკეთა, რომელიც გლობალი იქნება, რაღაცა აკაური ორნამენტები. საინტერესო კულტურა გვაქვს, რაზეც შეიძლება რაღაც თამაში აწყო და. ფული არ არის ხო? მაშინ თავობა უნდა დაგეხმაროს 1-2 ჯერ რო და რისკია თან აი გამოვა არ გამოვა. იმხელა ფული ჭირდება. სვეჩი ბიუჯეტის ფული დაგჭირდება, იმიტომ რომ პროსტა არც ერთ კომპანიას მანდენი ფული არ ექნება რა ხა. და მე თუ არ გამოვიდა აი ბიუჯეტის ფულს ჭამს მე დაგიწყო. ხო, აი თუ ვერ გამოგივიდა მე გეტყვი რომ კულტურა სამინისტრო ხო გამოყო რაღაც თანხა დიდგორისთვის. ბენი გამოყო ეს 100000 თუ 50000. ხო და 10 ლიმონი მინიმუმ ჭირდება. არა, თამაშისთვის რაღაც მაგ. მართლად არ ვიცი. იყო მაგრამ ხო ფილმზე გავიგე ადრე. არა, არა, გაწორული ბიუჯეტი არის რომელიც არც ის არ ეყოფოდა არც ასე რა და 10 ლიმონს რო გამოართმე და თამაში ჩაგივარდე სადაც შეიძლება ნორმალური გამოყო. იქაც პატრონი გარეკლამაც ხომ უნდა რაღაცა ფესტივალებზე ხომ უნდა წაიიღო ანუ მილიონი რაღაცა რა სტრიმერებს ფული გადაუხადო რა სტრიმონდა აი რამე გვის წაი რატო ვაკეთებთ აი თამაში აი მინდა თამაში თქვა ხო აი პირდაპირ თამაში იქნება კინო იქნება მულტფილმი პირდაპირ მარტო დავით აღმაშენებელზე ფიქრობენ რა აი რატო ამდენი რამეა აი სიტყვაზე რატო აკეთებ ეგრევე დავით აღმაშენებელს მე ამით კი არ ვაკნინებ კაცო რა სულელა პირიქით შეიძლება ისეთი გამოუვიდეთ რომ ნუ ყველაზე კარგი ეპოქა რაც იყო ჩვენი ალბათ ეგაც არა ხო მაგრამ რაღაცა 90 წლები აიღე სტალკერზე უკეთესი იქნება და დადისიმით რა ლამპიდან აუცე უნდა მივიდეს და რესურსებს აგროვებს რა ან მახარა ჩადის ჩერნობილში და კრაფტავ შენობებში კარდონს და იმას თუ შეურე პურს ერთმანეთს ზეიკიდეს კრაფტავ ბევრი რაღაცა შეიძლება რომ გააკეთო რა ან მახრაფტინგი ჩემოვიდა ა იმას შლი და თუ გაერთს აბარებ ქვესტი ქედრიონს ებრძვი ქედრიონს ებრძვი ხო ხარეს ისჩევ თავიდან ქედრიობი ქედრიონი თვითონ ცალკე დოდო გუგესაშვილი ზიადისტები ხალხი ხადახან არ გიკუშცე აი ახლა რა ჩამოთვალეთ რა მაგ ეპოქა გამოვლილები ბავშვები რო ვიყავით და დღეს აგერ შუქი გვინთია და რაღაცა იმაზე რა გადაჯმული გვაქვს თავზე მეგუბრები ქვია ანაირად მოვედით ხანდახან შუქი ჯაკრა შენ მე და მახარა ჩვენ თავისტები უფრო კარგად აფასებენ ხო პროგრესს რომელიც განიცადა ქვეყანა შუქი ჯაკრა შუქი 2 საათი შუქი ჯაკრა 2 საათი არა რო გატყვებ რაღაცა გამორთეს გადართეს და 10 წუთი და ერთი ამოთი დედა და არ დავაბოლო გავჩე და გამახსენ და შენ ბავშვო რა აი რო აინთებო და ჩემი დედა გორში შუქია შენი დედა ესე იგი ვიღაცა კვდებოდა რა იმიტომ სამატყობოზე ვიჯექით და ესე იგი ისე კვდება რომ გენერატორი ჩაუგდეს ამას რა თან ვიღაცა დიდი ტიპის ვიღაცა კვდება თორე ზე არ ეხიდან პატარა თუ ყველა მოკვდარი პირამიდის მე ვიგინები არ ვაჩერდები დღეს აღარ უნდა ქრება არა ბიჭო ტექნიკა გვაქვს ძალიან ბევრი სახში და არ არის კარგი PlayStation-ი რომ ერთვა მე რო თამაშო მე PlayStation-ი მიწევს არასდროს გამორთე PlayStation-ი და მაგ არ აღარ გააკეთო იო ხუთი მაგრამ მოიწე ეგ რას გერატო წერს შემთანაც არ შეიძლება რა ყველა შატდაუნია ყველაფერს ყველა სისტემა უნდა გამოიერთოს რომ მე შუაში არ გაწყდეს აუ შუგზე იცი რა მახსენდება მე ვცხოვრობდი ნახალოკაში აი დავიბადე რა და კინო საქართველოსთან ცოტა იქით და მოპირდაპირე მხარეს პანჯრებიდან ჩანდა ვაშლი ჯვარი და სამი корпуსი იყო ესე. ჯერ ინთებოდა იქ, ათურამეს ვამატებდი, აი უნამუსო კაცი ვიყო, წვეჩი გეუნები, აი ეს შუქი რო ინთებოდა ვაშლი ჯვარში, ისმოდა მოგუდული აი რაღაცა. მერე გადმოდიოდა დიღმის მასივში. აი რაღაც უმატებდა. მერე კირპიჩკა იყო ჩემ წინ უბანი და გამოიღე თქვენი დედების და უკვე ტექსტები ისმოდა და ბოლოს უკვე ყველა მიცოდა, აი ეს ძამ შუქი მოდიოდა და ჩემი корпуსის მაღლა არის ესე თიანი გორებია რა ეს თა არის იქა დასახლება ტიპი იყო არ ვიცი ეთქმა ნაომარი კაცი იყო რა 90-იანები BMP ეყენა ეზოში ახალ წელს გავიგე რომ 12 მოგახდა გაგიხარდა გავიგე ნუ ხა ისეთი რა გაგიხარდა იბომბებოდა ძმაო ოღონდ არ ვამეტებ იყო რა სად იყო რო იმაშება რა რო იფურთხება ის სად იყო ეგენი რა სკოლაში მახსოვს რომ ადრეც მოუყევი ერთ განაცემაში ბეტერით მოიყვანეს ფიზიკის მასწავლებელი ხო რა შეეშინებინეთ თუ ბიჭო არა რა იყო ცი ტრანსპორტი ხო ჭირდა რა 87-იანი ვარ მოსწავლემ ეხენა რა მაშვილის მაკაცემა დაუდეი და მაბაში და გადმოვიდა ეზოში მე და მის ავტომატის ჯერ ნუ ახლა რა იყო მოიყვანე ხო რა მეტი რაღა უნდა ქნას ეგეთი რაღაცა იყო და მაგისმენა ტყვია ხო და მაგისმენებს ხედვარ და იქ რენდომ თამაშებიო და კიდე სადა ვარ
მაგრამ განვითარდა. ძალიან. იმ ჭაობიდან ამოსვლას სხვა ქვეყნები ბევრად მალე განვითარდნენ. ო, ადგილმდებარეობაც ხდებოდა. ხასიათი ცოტა სხვა. ვიღაცები ჩვენზე უკან ხო არიან ძალიან. ჩვენ აგერ ისეთი მეზობელი ყავს, მეზობელი კაი სიტყვა რა არ ქვია ამას მეზობელი ანაირად. ყალე მეზობელი. დავარქვა. ოჯახში ბალკის კადრი გაქვს და ნახი საქართველო გერმანია 95 წელია მე პირველად მაშინ ვიყავი სტადიონში მეორე კლასელი ვარ პირველი რაც მახსენდა არის ვიყავი ორი წელს აი ეგეთი დიდ მახხელა ეგეთი შუქი არ ქონა ნახი რა მე მახსოვს ტელევიზიით გამოდიოდა სამთავრობო ტიპები გამოდიოდნენ და ამბობდნენ რომ დღეს მოუფთხილდეთ ელექტროენერგიას თუ ძაბო არ დავარდეთ რომ ეს მართლა იყო და გერმანელებმა გენერატორი გვაჩუქეს ჩამოიტანეს მაგ თამაშზე მე მახსოვს ბიჭო ეხლა იმ დღეს აღმოვაჩინე ბავშვის ნოსტალგია წაიხო კლინსმანი ნუ ლეგენდა ჩამოსული და ინტერვიუ არა ეგ სარბენ ბილიკი რა დაც უკან დღეს როა და ბაბა ხო ვინმე ხوار გადმოხდა უკან ბუშლანტიანი ტიპები წვერებით ეს კლინსმას როგორ უყურებენიც აი ეს თიცადებენ და რაღაცა ხო ტაგნია აი იცი როგორი საოცარი ისი ეგ არავლად სხვა მოყოლილი რო ქვეყანაში ვაფშე ხო შუქი არისო გერმანია რო ჩამოფრინდა ჯერ აეროპორტი გაიენთო რო ესენი დავხვდით მივიღეთ და სადაც მოდიოდნენ ეს გერმანელები ეს შუქი ნელ-ნელა მოყვებოდათ რა ანუ სასტუმროში ვიდნენ შუქი აინთო შევიდნენ წავიდნენ შაქრა სტადიონზე მინდა სტადიონზე აინთო მაშინ ცოტა ცხონერეთ იყო შუქი ხარ ქონდა და ყველა სპლიტა ქონდა რა ეს სპლიტა აი კიპიწელნი კი და პლიტა კერასი დედას კერასი და კიდე ის არის აპდეიტია კი და პლიტა არის აი როგორი დენის ხარ აიცე აი ისეც არა გაკდა კიპი პროსტა კაბელები რო იყო და შტეპსელში თხარო რა ეს არ ვარდეს და იმასე თმებოდე. ძვერს წვავს თუ? ძვერს წვავს და რესურსი აი პლიტით შეჩემა ეხა როგათებება. იცი გვებანაო აბა. გავიგმან რაღაც ალტა თურქეთთან შემოგვიდანა მაგის ზედა შიც. მე რე გაიჭდეს კაცო. კერასიკა იყო ნაუტზე. კერასიკა იყო ნაუტზე, ხო. ხო, ეგ ნიშნავს ეს დიდები რო იყოს ეს კურა. ხო და ხანდახარ მენატრე აი ის ხო იძახდა მაშინ ბატონი დავითის мама რო გაიზარდეოდა, მაგრამ ხანდახარ მენატრება ხო აი მე მახსოვს უბანში სემიჭკის ჭამა რა, აი თელი უბანი ზაფულში. გაზაჩი რო გიყრიდნენ სემიჭკის. თელი ტოპრაკი. ტოპრაკი. კიერ გვინის ჭიქით რო 10 თეთრი ღირდა 10 გახსოვს ბახა გვინის ჭიქებით ალენკოვის რაღაცის ჭიქას რო როკო კი კრუჟევა კრუჟევა მძიმე ჭიქი ხრუსტალის ჭიქა იყო ხოლმე რა აი ესეთი რაღაცა გვალი მაგიტოს გოში გვინოს ხოლმე და მაგიტო ჩხუბი ძოსაც უდედა ჭიქა არის მაგიტო ვინც ეგ შექმნა ბუშ ეხა ხო არ უგადაამტრო გატყდა ხო აი ჩხუბი ეს როლი გატყდა ჩემი დედა თუ არ შევიდა შიგნით შანსი არა აღშენა ტრენჩი გამოგიღონ თავიდან ბიჭო რა მძიმეა იცი აი თან ჩემ ოჯახში ისე ჯახავდა რომ სუ კონფლიქტური და სუ ის იყო რა დედის ბოდიშო დალევის იარაღს მალავდა ხოლმე ბებია ჩემი ყველგან და ჭიქები რჩებოდა ჩემი მაგრამ ერთ ჩივნად რო ბოდიშ იარაღი ყოფილიყო რა მოხდება რომ დაეცემ დაჭილს აღარ ამიგირთყავს და ეს ჯერ ვერ იგებ რო გერთყამენ რა არა მართლა ძალიან ძიმე ბოდიში და მინდა ხოლმე რომ აი ჩავიდე ვაფშე დღესასწაული იყოს რომ შაბათობა ქონდა ხოლმე უბანი გამოდიოდა ალაგებდა ყველა თავის ახლა წყავდით თელუბას. წყალი აი წყავდით ხოლმე პერისგან ასუფთავდით. შაბათო ყველა გამოდიოდა ყველა თავის სახლის. ეხა ნაგავს რომ ვინმე თავიდან დაგაგდებს ეტყვი რატო დამაგდეო შენ დედა ეგრებინდაო რა. ჩემი თავისუფლება რატო იზღუდებაო გეტყვის. აუ ისე ბიჭო ნეაპოლი რა იყო რომ ნახე ეგეთი ყობა ხო იმე წყლის ქალაქი. უბრალოდ მაგრა შემიყვარდა ეგ ახლა. ნაგავი ნაგავი რო ეყარა ეგ ცუდი. ძალიან დამწუხებული რა. უფრო ურნებთან ანუ გაურნებთან შე მე დააჩქო მიდოდეთ აი ოღონდ ხო შეიძლება იმ დედა ერთ პატარა შავი პარკი გადმოაგდო შეჭა აი ეს მიაწვა ფანჯრიდან და გადააგდო და ჩემ წინ ეს ტიპი მიდიოდა ნაყინი ოპ ოპ მოხსნა გაუშვა ხაღალდი ეგრევე დააგდო თაზე ჩვენ აღარ შვებით არა და ეგ რო ვინმე არა ერთი ის არის რომ საქართველოში რაც ყველაზე მეტად მაგიზიანებს სიგარეტის ანუ როგორც ემა იცი არც არავინ განიხილავს რომ სიგარეტი ჩააგდოს ანუ მანქანაში რომ მოწევენ იქვე კონდეთ არავინ არ განიხილავს რატო იყურები შენ სიგარეტ აგდებ ეხა არ დაგდეს ჩემი კარგი ჩემ მაგას შვები მე ბარდაჩოქში გიორგი ბარდაჩოქში. ბარდაჩოქს ამსე მაგ. კვადროციკლის ბარდაჩოქი გაქვთო? წლები უნდა რომ დაშალოს ბუნებამ. ხო, თუ არ დაიშლება, ხო ავიღებს საჯარო სადაც მოგროვდება. ბიჭო, არა, მენაგვე მუნდა აიღოს ისევ, ხო? ანუ არასწორია. დასუფთავების სამსახურს გულის ხომ ფარვათ მენაგვე, ხო? დაზუნდავენ. ხო. მაგრამ ყველაზე გადაობა ის არის, ბიჭო, იქვე რო დგას. ფერს და შენ უფრო კაი ტიპი გამოყვირი აი. არაცოდი ხო გიო? არა, არა. ო რა ბედნიერება. თბილისს აი ეს ჰაერიც კი ბაკურიანივით მერგება, რაც აღარ ვეწევი. აი რა მაგარი რამე ყო. სახოლს ბავშვი რა ეს რა გააკეთებ. ვაფშე არაფერს აღარ ეწევი, არც ელექტრო, არც. არა, არა, არა. ეგრევე სო მორჩა და მორჩა. ვაფშე ეგ არის წესი. გეტყვი აი ნახე, ჩამოვედი, ჩამოვედი ნეაპოლიდან, ვამონტაჟებდი, ქვია სამონტაჟოში სიუჟეტს. დილის 12-დან საღამოს 6 საათამდე ერთი ბაჭკა ჩავკალი. თან ძიმეს ვეწეოდი რა, 8 ნომერს ვეწეოდი კენს და ჩავკალი რა და ბიჭო
შვიდის ნახევარია უკვე რაღაცა, ნუ სიგარეტი მე ვეუნები ეს კადრი ხო ეს ოპა აღარ არის რა. აიცა ჩავალ მეთქი ბუფეტში ჩავედი, იქაც არ ქონდათ. იქ რო ქონოდა შეიძლება არ დამენებებინა რა. და გააუბრაზდი რა მეთქი ბიჭო, აი ესე მოკლე დროში რანაირად მოუკალი ერთი პაჭკა და მეთქი აღარ ვეწევი, არ აგაქვს, ნუ გაქვს მეთქი და იმის მერე 7 ივნისი იყო, 7 ივნისი წვეჩი 7-ის ნახევარზე, ჩემი დაბადების დღეს მეორე დღე იყო, აღარ მომიწევი და აღარ მომიწევი. მაგარი რამე ყოფილა, მაგრამ აი დავისვენე. არა და სტაჟიანი მწველი კი არ ვარ. 6-7 წელია რა წელი. ეგეც არის. რაღაც არა, ეს თლად არა, მაგრამ ამითაც ვერთობი რა, ეს მქონდა. ყავის დროს მემართება ხოლმე რა, იცი? აი მაგალითად. ნუ რა ყოლებ, რა საკეთებ, აი ოდა უნალეკოს ვერიდები ახლა ნალექიანს თუსო, ამიტომ რომ ის მიკლავს ნალექიანი და უნალეკოზე ხელი, აი წიგნის კითხვის დროს მექანიკურად ესევ შვები ხომ ახმი არა. რა აი მიჩეულია. მაგაზე წიგნის კითხვის ეწეოდი? აუ მაგრამ ევასებოდა. აი ახლა წეველი რო ყოფილიყავ შეიძლება აი გულით სულით მეთხოვა რომ გეხვეზებით ერთ დღეს ეთერში. აი ისე ვიყავი დამოკიდებული რა საშინლად. დღეში ორ პაჭკა ნახევრიანი ვიყავ და რეპორტაჟის დღეს ღამერო რეპორტაჟი მქონდა დილით რომ მივიდოდი სამ პაჭკაზე ავდიოდი მართლა გეუნები. კი უცებ გამახსენ და რით ჩაანაცვლებ. ტიკტაკები როა. აი მაგას ვყიდულობდი 8 ნომერის გარდა რო შევდიოდი მაღაზიაში ცნობდნენ. უკვე აა სიგარეტა არა მეთქი აღარ მიდა. ტიკტაკი. ეხლა რო შევდივარ ტიკტაკი და სულ მიგდია ხოლმე ჯიბეში. ჰოპ ჩავიგდებ და მე არა მაქვს კვირებს პიში მივარდება იმას შევა ხო მეკარგევა მაგრამ. ვცდი რა. და მე არ მჯერა აქვე ვიტყვი უცებ არ მჯერა იმის რომ ჯერ ორი ღერი მე. ხო ეგ ეგ მეც მე ბაზრება. მე ჩემ თავზე გამოვცადე. შენ გინდა დანებება? ბიჭო შენ მგონი არ გინდა. არა არ მინდა. ხო აი რა მე გატყობლო არ გინდა. მაგრამ ისწორდება. მეც რომ მეუნებოდ რომ მე არც მას მოსაწევს არ ვეწევი. ალკოჰოლიც აი 1000 შეხეთ თუ გავუკვირდი და ისე და რა და. სიგარეტები რასაც რაღაცა დააშავა. რა და აი ხო რა მე რო ხო ეწეოდე გიჟივით და ალკოგოლი და რაღაც არა მაგრამ აი ყავასთან დილით არც აი შენ შენ აჩი და ტატო ზამბებს ეწევი უბრალოდ. აჩი ეწო ზამბებს მე არ ვეწევი. შეჩემას შავს გადაცემის ჩაწერა იმიტომ გვიანდება ხოლმე მოწიოთ ხო? მაგრამ ეხა ეხა ერთ რაღაცას მოწევაზე ესე რომ აქვს არის მოწევის დამსახურება ისე რომ იცოდეთ რა რაღაცა თავის წილი აქვს მოწევასაც ყველა ვარიანტში ამიტომ არა აზბესტი უფრო აზბესტი მე მგონი კვილები ქონდეთ აზბესტი კი აზბესტი ვიცი ვიცი კიბოს იწევს ოფში სამუშაო პროცესს მოწევა რო აფერხებს აი ეგრე არაფერი და მოუწიოთ, აუ ეხა მოუწიოთ და მე მოუწიოთ მოუწიოთ აი არა ადგილზე მოაწევინეთ ისმაო რა პრობლემაა აიხა იცი რა გეტყვი. მოწევარ ყაზეთ ადამიანს. ძალიან ცუდი. რომელმაც შეკითხვა ნოდარს. დაასახელე სამ ფეხბურთელი, ვინც ეს სპორტი შეგაყვარა. რაულ გონსალეს ბლანკო, პაპიროს და გიორგი კინკლაძე. იმიტომ მაგ პერიოდში. ე ბიჭო, მოუსმინე ადამიანს. რაღაცა მაინც გაიგერო, რომ კითხავენ. აი რა გინდა რა უთხრა. მიშევნი არა ვიყო შეიძლება უნივერსალური გამოსწორების ხერხი რა მახარ ვიმეორებ რა ანიმატორი რო ვიყო ნიჭი რომ მქონდეს გავაკეთებდი შენგან მაგარ პერსონაჟს მაო ოღონდ მართლა გეუნებ რაული ვთქვი კინკლაძე ვთქვი მოდი მე კარში დგომა მევასება ძალიან და ეხლა YouTube ლიგაზეც კარში ვიდები და ვიტყვი კასილას იმიტომ რომ აი რო რო და კარში დგომა რო დაიწყე უბანში რომ მევასება რა თქმა უნდა იკერი იყო კასილას სიყვარული კაცი აი სხვა რამეა იკერი ძალიან მაგარი იყო რა აი იკერი და რაული გამოხატავენ ესპანულ კასილასი ახსენეთ უკვე მეც ჩავერთე რა იმიტომ რომ კასილასი აი მთელი ბავშვობა მახსოვს სხვა მეკარე არ მახსოვს რა ვიღაცა რა იღებდა კასილას ბუფონი არ გახსოვს რამდენი წლის ხარ ბუფონი თავ ბუფონი მაგრამ კასილას 30 ო ნებისმიერ ამ შეგა კასილასი ხარ შეყლე ხო იყო ხომ რა იქიდან დამეტყი მიდი აბა მიდი და კასილასი ხარ შეყლე კასლას იყო ხომ ის და საზომი რა თამასა იყო ხომ კასლას კი მას მე მინდოდა რომ ეს თემი გამცვენოდა აქ რა კარა ჩურასული ბავშვები აი ეს არიან აქა ეს აქვს თმა დატოვებული ყვითელი მაიკებით ბრაზილიის ფორმებით ბიჭო მაშინ ვიქნებ ამათ ჩვენზე შიგა გქონდათ რა ჩვენ კი რაღაცებს ვაკეთებთ მაგრამ ეგ კარალი ცოფე წარმოიდგინე შეჩება და ჩვენი დარტყმა იწყებოდა ხომ აი პაპა კარლოს რო ვიძახი და მე რე გავბოდით ხომ რა სონიზე როგორც უთხარ სონიზე როგორც უთხარ რა აი ეს რა დეტალი მახსოვს ფეხზე რო დაგეყენებინა რო ჭედავდა სონი ცოტა ნაგეწერ და დიდ სონის ჭირო და ის არ ქონდა ის მომენტები დამარტყმევინე ჯარი უკარო ტიპი ვიღაცა ტიპი იყო ის და ის მეორე გიტრაკებდა რა არა ეგ მაგარი და ის გაგძელება რა შე რომ მოხვიდე და დამარტყმევინო მუ არ უნდა გითხრა ბიჭო ეგ არის პროჭო ინტერნეტ კაფეებში ისეთი კაუნტერში თამაშ და ერთხელი გამიშვი დამამთავრებინე რო იყო ის რო ითიშებოდა და ტიპი თამაშობდა ტელევიზორის დროს აყენებდნენ ხოლმე კბანდი კრას და 15:30 კრას თუ რაღაცას თამაშობდა მაგაზე უთხრა ტიპი თუ აღარც ეტაპები იყო რა გასავლა და ბოლომდეო დამამთავრებინეო ტიპი გაგიჟდა
რაღაცა მიიწვია. არა, ინტერნეტ კაფეში ვიღაცები აბირჟავდნენ, რომლებიც ერთი ხელი უნდა გეთამაშებინა რა. ფული არ ჰქონდათ. ბიძას გებსები ჩემბანში ერთი ვაკაცი არის მკვდარი ინტერნეტ კაფეში მართლა რა. საბილიარდოში და ინტერნეტ კაფეში არიან ჩახოცილები ნახევარი უბანი რა. ხუმრობის გარეშე ხო? მეთქი რა. თორემ სოკერის თამაშის დროს ხიპიშები და ბილიარდის თამაშის ხიპიშები ვეჭდა თავდაპირველად ვიღაცის ან სიკრულამდე დაჭრით. ა პროსტა დაჭხვით რა. ჩაკვეს უოტფორდში თამაშს თუ ადევნებ თვალს როგორ მიდის? ნორმალურად რა. აი გოჩა კარგია. ისე ეგრეა. სუსტად სხვა. ჩვენ ზიდანის მე რო წახვედი ხა ჩაკვეს გამო დაბრუნდი, უოტფორდს დაუბრუნდი თო? აი რა მოგწონს ისე ეცადებია. გეფიცები და აი შენ რა კითხვა დაგის? ის საკვაქ რა გულშემატკივრება რა. სამი კაცი იჯდნენ გუშინ და ჩვენ ფეხბურთელებს ბაზობდნენ რომ აი ბიჭებმა რაღაცა შეიძლება. ვის მოუგეს 4-0 იცი? იმასა. ოჩაკ. აი ძვირს ეგრე. ეგრე. აი გეულა გაგეთები, მაგას გეულა, მე გეულა. რა შეიძლება ხა ეს? მე მეწყინას მოუჩემსაც მოუგები. შენ მიხარ თქვენ. როგორ უყვარს ხა ეს? აქ აქრო იყოს და ეგრო გაუკეთოს, აუ რეაქცია მაინტერესებს რა. პრემიერ ლიგის ერაში 1992 წლიდან ჯამში რამდენი ინგლისური კლუბი დაწინაურდა რიგით მეოთხე ადგილიდან უმაღლეს ლიგაში. შორს ვინც იქნება, მაწონი უნდა მიირთოს სუნელებითო. მაწონიც მაჭამეთ ეხა და ესა. სუნელებითო. აუ წეგან ჭამემეთ კიდე აგინდო და მაწონი მაინც ჭამეს ეს ჩემო. აა ბიჭო, რამდენი მეოთხე ლიგიდან. წარმოდგენა არ მაქვს. მე ზუსტად ვიცი. ისეთ განწყობაზე იჩითები აქ რა. აი სუ ხალისი კარგად ხარ და რაც არ უნდა სერიოზული კითხვა გაიჭოს პონტი არ არის თავს ვერ მომარ. ბიჭო აი სტუმარი ძმაო რო ისა ამას დააცარეთო. პროსტა ვერ იხსნებიან რა. ეხა ადამიანი თავიდანვე გაიხსნა და რაღაცა ის იყო რომ რაღაცები ვერ იხსნებიან. აი იცა ეს ზიან და აი აბა მედი დაითვალე. დაითვალე. 1 2 3 მე გადავრჩი. მე გარავინ არის. უკან არავინ არის. აბა შუაში ვარ. აა მაიტა მაწონი მაშინ. ან თუ გინდა ამოურიე და ისე ქენი. არაფერი, პროსტა სუნელები არის და მაწონი. კი ბატონო. არა მართლა გემრიელი ხომ მომშივდა ბოლში ვილი ვიყო თუ არ მომშიებოდა მართლა სუნელს ზეცუნია. აუზა გქონდა და საჭმელებზე წავიდა ლაპარაკი და მე ისიც ვთქვი რომ საცოდაობარო ჩვენაირი ხალხი სუხდება თქო ვისაც გვევასება თოხლაობა. ჯა არ გაქვს ნაჭამი აი ცნობილი კერძებიდან. ზვიგენის ხო? აი რო ჩამო ხო? აი ეგ ეგეც არის. არა ზვიგენი და ის არ არის. მე არის ქართული სამზარეულო. პროჟექტა რო გამხია გახსო? აფრიკაში დამიდეს რაღაცა $20 ღირს და ტაშტა იფეხების საბანი ტაშტით მოიტანენ ზღვის პროდუქტები რა. ყველაფერი ეყარა ზოგი დადიოდა იგაცერებული პროდუქტია. ჭამე რა და ბოლოში ეს მოვიყუდეთ ეს დავლიე რა. სამი დღე აფრიკაში დასვენებ, წავედი. აი უბრალოდ ვერ მინძრეოდი რა. რა ტოტალია რა. ბიჭო, მე გონი ჭამამაც მიქნა რა. არა, გემრიელი. აუ თევზეული კარგი კუბდარი არა მაქვს გასინჭული მე. ბიჭო, ესვანის ჯუ ჭამე წელს და ახლა ხელის დაჭრა. ხო დავნაყრდი, მაგრამ ისეთი მსუნაგი გავიჩიტე რომ აი მაინც თვალებს უსაფრთხო ბოლოს ეგრე ჭამ. ბოლო რენდომ თემაა დღეისთვის. საქართველოს ნაკრებზე მწნელად ნებისმიერ სპეციალისტის დანიშნულებს შეგეძლოს ვის ჩააბარებდი ნაკრებსო? ვა. ვა. ეხა მოხდა იცი აჩი? 1 in a million მომენტი. აი ეს ასაფიქსირებელია. შეჩემო ეს. ახი, პრო გაიქნია ესე გადააგდო და ჩაე. მამას რატო დაემართა შეჩემო? თან ვიწერდით და გამეორებაში. ნეტა არ მომხდარიყო. ატარა ღრიჭოა რაღაც და იქ ჩახტა. სვეჩი გადააგდო. რამე არსებობს. დაი. ორი გურ ჩაი გაარტყა იმას რა გიძი. აი ერთიც და თუ აღარ. ვის ისურვებდითო საქართველოს ნაკრების ფავორ? შენ ნება რო იყოს ვის დანიშნავდით? გადაწყვეტლების მიმღებად დავნიშნავდი ტატოს რა, ბაციკაძეს. გადაწყვეტლების მიმღები ეს მარა. სივი გავაგზავნოთ რა რა ვაკანსია. ნახე ნახე, ორ ტიპს დავნიშნავდი რა. ერთი თქვენ ვინც გინდათ რომ წვრთნელი იყოს, არა, გადაწყვეტლების მიმღები იქნებოდა ტატო რა. გადაწყვეტლების მიმღები. რა გადაწყვეტა? გულწრფელი არის და რაღაცეებში გაატრაკებდა რა, ანუ გადაწყვეტება რა უნდა გადაწყვეტოს ვერ მივხვდი. არა, ნახე, მექანიკურ მხარეს მიხედავდა. ფედერაციაში? და ფედერაციაში იქნებოდა ტატო რა. აა, ნუ ფედერაციის პრეზიდენტს ამბობ. აი, მე მგონია რომ მიაწვევოდა რაღაცეებში დაჟე ხელფას დაიკიდებდა იმის შეშთ არ იქნებოდა რა ხელფასი და რაღაცეებს ინფორმაციას გამოიტანდა რაც არ უნდა გამოიტანა. მე ეგრე მგონი არ. ცუთრალი სანიოლი. მმ, ვინც არ ან მიცემდი შანს კიდე. იყოს. შეგეთმის კაცი რაგი. არა, ცუთად არა, ამათაც თანდესონ ეს ცუთი ადამიანთავრებია ბიჭო.
წინამორბედებს ჯობია თუ არა? რამდენადაც უცნაურია უნდა იყოს, რამდენი მაგარი მწურთნელი ხოლი, ანუ ისტორიით მაგარი უცხოელი, ყველას კაი შედეგი მაინც ქართველს აქვს გააკეთებული და მაინც აგერ შენ ვის პაროდიაც გააკეთე იმას აქვს. რატო ყველას შედეგი? არა, მე რას ვამბობ, იცი? თამაშების მოგებული სერიით ვამბობ, ოღონდ არსაგებული სერია, ანუ 11 მატჩი. ორი ის კალენდარი რას ვამბობ, ის სატურნირო ციკლში და ანცრუდი ყვე უბრალოდ ვამბობ, აი ეს ხასტო. ეკაი იყო. ხო, ეკაი, მეტი არაფერი. ორი თამაშია მოსაგები. ჩვენი დონის გუნდებთან. ევროპის ჩემპიონატზე გავა საქართველოს ნაკრები. ხო. તો ეგ იქნება მარტო სანიოლის ხელში? სხვა არ გაუყვანია არავის. ვაის ხონდა შანსი და სანიოლი იქნება ერთ-ერთი. თუ გაიყვანა ოჯი. ჯერჯერობით ერთ-ერთი. თუ გაიყვანა. ეგ ორი თამაში თუ მოიგო. ერთ-ერთი იქნება. ეგ ორი თამაში თუ მოიგო სანიოლს. შემდეგში რო არ ვიცით რა ხდება მაგ პონჩი. ხო, არა, არა, მანამდე. მე მაგალითად ვნახავდი სვანაძეს თუცდაც დაიყოს რა, იმიტომ რომ სულ ეგეთ რეჟიმში უმუშაობთ რა. სანიოლის ფერა კარგი ვარიანტი იქნება ახალგაზრდული ნაკრების. ხო, აი მე მაგალითად ვწდიდი სიამოვნებით. გეთახმა მაგას გეთახმები. გამოვწდი. ხო, სვანა. მე გვარდიოლას დავნიშნავდი პირდაპირ. და აი რა შეეხება იმას თუ აი ესე ჯადოსნურად ვინ? მეც დავნიშნავდი პეპ გვარდიოლას ჯერ თბილისში ვნახავდი სიამოვნებით. ან კლუბს. ანუ თუ არა ვარ, ხო გეუბნებით არა? თლად არა. არა, რაღაცებს ხახა. ა კლუბიც? კლუბი შეიძლება რა. რა დრო დადგა? კლუბი მომჩატენა მაინც ბიჭო. ჰუჰა. შეისუტკა. არა უშავს, მე პირობას ვდებ, რომ სადღაც ზაფხულში ვიქნები ძალიან კარგ ფორმა. აი, არ გახდე ბიჭო, არ მოგიხდება შეჩება და. ეგეთი შეგიყვარეთ ხახმა და ჯანს აღი კაცის ვიძახარ შეჩება და. 20 კილო, 20 კილოთი მეტი ვარ იმას რაც ნომიყო ასე. არა, შენი ძმა იქნები და. მე არასდროს არ ყოფილვარ ეგეთ გამხდარი, რომ გამხდარი, ანუ შევსებული სულ ვიყავი. კუნთიანი ადამიანი ვიქნები ზაფხული. მე პირობას ვდებ, აგერ ვავიწყე ვარჯიში უკვე. ზაფხულში ვიქნები ძალიან კარგ ათლეტურ ფორმაში. შენ კიდე იქნება ვიგუთ უფრიდი მუცელი. აქ ნომიყურებს ეს ჩემო. კბილები, კბილებსო ჩაისვამ, კბილებსო ჩაისვამ. კბილებსო ჩა მე ჭამას დავიწყე, ჩემიდე. მერე ვიბი. დაორსულდები კიდე ერთხელ. ჩემი გასქება მერე ნახე ჩემო. ესენი მეკნება რკინებზე, შეჩემა ძოლის დედასმო. აქთან ვიბრაციას ვამატებ, რომ რასაც ვერ შევჭამ, რომ გავხრნა. დაკეტოს. და აქეთან ჩაკეტოს ვამატებ, რომ ჩაკეტავს. პიტბულის შემასხავენ, მანამდე არ ხსნით ეს აქტუალური. ვა, საღო. რაც არ უნდა გასაკვირიყოს, მე ძალიან გამოვიჩივი ხოლმე სტუმრის მიმართ, არა სტუმართ მოყარეობით, მაგრამ ეს შემთხვევა არის სხვა რა. ერთ-ერთი ადამიანი ხარ, ვინც წეგან ახსენა, რომ განაის რო ლაპარაკს არ მაცლიანო, ანუ აქ რომ მოდიხარო რაღა, ანუ აკაური ქუდუნა დაიხურო. აკა ხო, აი ძალიან საინტერესო ჟანრში ჯდები. მე ძალიან მიხარე, იმიტომ რომ ხალხს პასუხი გაეცემ, იმიტომ გვიწერდნენ სტუმარსაც და სტუმარს. აი ნახე ხალხო, როცა ურთიერთ განგება და კარგი სტუმარია. მოსაუბრე. არა ბიჭო, ყველა არა, ნოდაც შეუძლია ეს. ადამიანი ფუ პოდკასტში იცნობაო რა, ეს ძალიან დაზა არის. ფუ პოდკასტი რატო? ა, ამის გამო ფუ და პოდკასტი ჩემი. ამაზრზენი რო არის ფუ და სუ ფუ და ზეგი სო. თავიდან იყო იდეა პოდკასტი. ეგეთი გულის ამრევიც არ არის, ამიტომ მარტო ფუ დავტოვეთ მე რა. პირიქით რომ მეთქვა მე, შენ დაიწყებდი რომ მაგრამ кай ხუმრობა იყო და გაუჩუმდები ხა რა. ევროპის ახ გამოიწერეთ ასე. მე და ტატო მივდივართ ბარსელონაში ევროპაში გვიშვებს სხვადასხვა და ოდის. ეხა ეს კლასიკოზე. ეგ არიცოდი? აუ რას ამბობ, გამაგარია. აუ ეს წამომც და. რას მიკეთებთ? ასო რა ხდი რა? აგვიშებს კი ეს აწონით სიყვარული რა ბაზარია? ტატო ხა მოიგო მაგიდის დერბის და საგზური მოიგო. გავიგე. და მივდივართ მე და ტატო. მაგრამ მამამისი არ მიყავს? ბარსელონაში კიდე ერთხელ გამიშვით რა გეხვეწება. აუ ჩემი ოცნება. ამიტომზე დავჩები. რა ჩემს ვერ მოვახეთ. მინდა მაყურებელს ვიმართოთ, დაწერეთ კომენტარებში თუ გინდა ფუ პოდკასტი გაიმართოს ბარსელონაში და იქ ჩავწეროთ ეს გადაცემა, კი ისით ჰეშტეგით რა უნდა დაწეროთ. რა შემეტენე ვარ, მაგრამ ყაზი მკიდია რა ბარსელონაში. ბარსელონა ძალიან კაია, მაგრამ არ დავამთავროთ? ახე რა გააც. მე ესპანურ მიკროფონში ელაპარაკე, მიკროფონში. ბალ ეს არის კამპნოუს ბალახი რა. რომელსაც წყალსო დაასხალ ზუსტად კამპნოუს რა ბალახის თესლიც არის, იგივე თესლი არის აქაც რა. შეიძლება ხარ გევასება. ეს მადრიდისტა. აი, არ ვიცი, მე ვიცი, სუიადისტები, ხედრიონელები, აი ეგ უფრო ვიცი რა, მადრიდისტა ისე არ ვიცი რა. და ჩას გრაციას. თუ ვინმე უფრო შენზე კარგი ფანი იცი, შენ მეგობარი? არა, ჩემზე ესპანეთის შეყრილი, აი სიყვარულში არის დათო ტურაშვილი და ვისაც მაგრა უყვარს ესპანეთი. სადმე თუ ნახავ? აა, არა, ის მე დავიტოვებ, ჯერ რომ მოკიდე და ძალიან დიდი მადლობა. ეკი არა, ქვარო ჩამომიტანონ ესპანეთიდან, იმასაც ვიტოვებ, ისე მიყვარს. მოკლედ, მეგობრებო, შემდეგ ეპიზოდში გაერკვა მახარა როგორ უყვარს ევროპოს და შეიძლება თუ არა პოდკასტი ბარსელონიდან. თუ არა და ნუ ისე გამოვა რომ მოგიწესო ჩვენს მასთან ერთად ჩაწერა აქ და მოკლედ, მადლობა ნოდარს, გამოიწერეთ არხიდან, ნახვამდის. შემდეგ შეხვდებით. ადიოს.